შვილი მაქვს რომ გადავხაზო. უკეთესი ცხოვრება იყოს და ეკონომიურად ცოტა აყვავდეს საქართველოს. მე აფხაზეთიდან ვარ და არც განიშეს ჩემ სახლში არ მიშვებენ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ჯერ კიდევ საგანგებო მდგომარეობაა და კომენდანტი საათი მოქმედებს, პრემიერის გადაწყვეტილებით ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში გარკვეული შეზღუდვების შერბილება დაიწყო. ანტიკრიზისული გეგმა აღმოჩნდა სწორედ ის საფეხური, რამაც ხელოვნებისა და კულტურის დარგის მოღვაწეების უკმაყოფილება გამოიწვია. რამდენიმე დღის წინ პეტიცია გავრცელდა, რომელსაც ხელს აწერდნენ კულტურისა და ხელოვნების სფეროს მუშაკები. გუშინკი საზოგადოებამ ბესო ჩუბინიძის მიერ გავრცელებული ღია წერილი იხილა, სადაც ის მთავრობას მიმართავს და ამ წერილზეც ძალიან ბევრი ხელმოწერა იყო. სწორედ ბესო ჩუბინიძია დღეს ჩვენი გადაცემის საზოგადოება და პოლიტიკის სტუმარი და მასთან ერთად უპასუხებ ყველა იმ შეკითხვას, რომელიც ამ სფეროს წარმომადგენლებს აქვთ. ბესო, მადლობა იმისთვის, რომ დღეს ხარ ჩვენი სტუმარი. მიუხედავად დაძაბული სიტუაციისა და დღეს ვისაუბრებთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც უკვე კარგახანია ისმის სტატუსებშიც ხედავთ, მაგრამ ხომ ახლა ძალიან ცოტა ადამიანი ამბობს ამ ყველაფერს. არ დაგიმალავ, როდესაც ჩვენ უკვე დავგეგმეთ შენი სტუმრობა ჩვენთან, რამდენიმე ადამიანს მივწერე და ვუთხარი, რომ დისტანციურად ჩართულიყვნენ, რადგან მათაც აქვთ ეს პრობლემა, თუმცა რატომღაც ყველამ თავი შეიკავა. ხმამაღლა საუბარს ყველა გაუგზავნა. აი, პირველ რიგში მე მინდა ასეთი შეკითხვა დაგისვა. თვალში მომხვდა სტატუსიდან გამომდინარე, რომ განაცხადე, რომ ეს ყველაფერი არის მეორე ხარისხოვანი იმის გამო, რომ აი ამ სფეროში კლანური დაჯგუფებები არსებობს. ანუ რა იგულისხმე ამაში? კარგი. ჯერ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო მოწვევისთვის სტუდიაში. ამ პრობლემით რომ დაინტერესდი, ეს უკვე კარგია და მიხარია. იმიტომ მე ვიცი შენ დამოკიდებულება ხელოვნებასთან, რამდენად აფასებ ამ სფეროს და ამ ჩვეულებრივი ადამიანები არიან. იმდენად რამდენადაც მე ამ სფეროს წარმოადგენ დღემდე, აგერ უკვე 21 წელიწადია, სხვა თუ არაფერი, საქართველოს მუსიკალური დაჯილდოების მეგა ცერემონიას ხელმძღვანელობ და მაქვს კულტურის ჟურნალისტის, ხელოვნების ჟურნალისტის სტატუსი. და ამავე დროს ხარ ტელეკომპანია ვარსკვლავების ხელმძღვანელი, რომელიც ხელოვნებაზეა მხოლოდ ორიენტირებული. ამიტომ მაწუხებს ეს პრობლემა და ამიტომ საუბრობ უფრო თამამად და უფრო ხმამაღლა სხვებთან შედარებით. მე თან უკავშირებ იმ შეკითხვას, იმ ყველაფერს, რაც მე მგონია რომ სწორია. მცირარ მე არც ქორეოგრაფი ვარ, არც ესტრადის მომღერალი ვარ, არც რომელიმე კერძო დაჯგუფების თავმჯდომარე და წარმომადგენელი, ამიტომ ჩემი პირიდან ამოსული ეს სიტყვები რამე კონკრეტულ, ასე ვთქვათ, მესიჯებს არ შეგვიძლია. ეს ზოგად პრობლემაზე საუბრობთ, იმიტომ თვითონ ხელოვნება და კულტურა, ბევრ გამთქვი, ეს არის ერთი სფერო არ არის, აქ ხატრობიდან დაწყებული, გამთარებული საესტრადო, ვოკალური, კომპოზიტორი, ყველაფერი გაერთიანებული, ძალიან მსხვილ კალიბრიანი, ასე ვთქვათ. ხო, თუმცა სანამუშოდ პრობლემაზე გადავიდოდეთ, აი ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია სწორედ აი ამ სიტყვებმა. კი ბატონო, ამ სიტყვებმა გამოიწვია და ახალი არაფერი არ მითქვამს. მე ეს არ არის ახალი წერილი, არც თლათ ერთ-ერთი ქვეწერილთაგანია, იმიტომ რომ მე თუ არ ვწდები მარტის შუა რიცხვებში უკვე გამოვაქვეყნე მაშინ პირველი წერილი და მაშინ ჩავერთე სხვადასხვა ტელევიზიებში ვთქვი, რომ ძალიან დიდი პრობლემა შეიქმნება ხელოვნების მსახურთა წინაშე. და აქ არ იგულისხმებოდა მხოლოდ მომღერალი ვოკალისტი, აქ იგულისხმება ათასობით ქორეოგრაფიული ანსამბლი არსებობს, ათასობით საბავშვო სტუდია არსებობს, სადაც ასწავლიან ქართულად და ქართულს. რა ხარისხით ამ შემთხვევაში ჩვენ ამაზე არ საუბრობთ? ის რაც ახლა თქვენ თქვით და რომელ წელსაც ახლა თქვენ საუბრობთ, მე საინიციატივო ჯგუფის სახელთაც გამოვედი, ახლაც კი მიდის მოლაპარაკებები ყველა დარგის და ყველა მიმართულების წარმომადგენელთან, იქნება ეს ვოკალისტი, კომპოზიტორი, ქორეოგრაფი თუ სტუდიის ხელმძღვანელი, რომ დავსხდეთ, შევქმნათ ჯგუფი, ჯერ ჩვენ ვისაუბროთ, ჯერ ჩვენ გადავწყვიტოთ რა გჭირდება. ესი არა რაი ფული გჭირდება და მოგვეცი. ამ სიტყვებს ვერ ნახავთ ერთ-ერთ ჩემ წერილში, ასე არ ხდება. ეს ხელოვნების მსახური ხალხი ბევრ რაღაცას ემსახურება, არ გაგეცინება ვიცი და ტურიზმსაც კი, იმიტომ რომ უამრავი ფესტივალი, რომელიც ტარდება ჩვენთან, ხო 10,000-ობით ტურისტული ბიზნესის გასამყარებლად არის. თუნდაც საზაფხულო ფესტივალები, ჩემოქეთი, იმდენი კოლექტივები ჩამოდიან და იმდენი ჯგუფები ჩამოდიან. ზამთრის ფესტივალს მე მახსოვს. ზამთარზე ცალკე თემა, ხა ზაფხული მოდის და ამიტომ ამბობ რა ელის ამ ბიზნესს.
კულტურა ბიზნესია, ეს არავის არ აგონოს, მაგრამ კულტურის მსახური ადამიანები ცოტა სხვაგანაც თქვი ზედმეტად თავმოყმარი ადამიანებია, ისინი იშვიათად თუ ამბობენ, რომ მათ უჭირთ. რამდენი სიუჟეტი გინახავს შენ კულტურის მოღვაწეებზე სინამდვილეში რაც უდათ არიან და ხალხს რო გონია რომ აუ ამათ თავზე გადაზ არა ჩემო ძვირფასო ამ ადამიანებს ძალიან უჭირთ უბრალოდ ისინი ვერ ამბობენ ამ ყველაფერს და ნუ მე რამდენადაც პროფესია მაძლევ სამისა შოლებას და მათთან მეგობრობა ამას ვცდილობ რომ მივიტანო მისატანი სადაც არის და ის რაც კითხვის თავი არის იყო ეს კლანური დაჯგუფი ყველგან არის ხო ეს ამ საქმეშიც არის ასეულს უამრავი რა 3000-მდე ქორეოგრაფული ანსამბლი ვიღაცას არ ემორჩილება ვიღაცა თავის მხოლოდ თავის ინტერესებს ატარებს, ვიღაცას მხოლოდ თავის შეხედულებები აქვს. პეტიცია, რომელიც მე დავწერე, არ არის პირველი, სხვადასხვა ორგანიზაციებმა დაწერეს თავთავენით პეტიციები, ზოგი მაგათად პირდაპირ თანხას მოითხოვს ბიძინა ივანიშვილისგან, ეს მათი შეხედულება. ზოგი რაღაცას, მაგრამ ნუ ეს ჩემი დაწერილი პეტიცია აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ყველაზე საჯარო და განხილვის საგანი. რა თქმა უნდა, ყველას თავის ინტერესი აქვს, მაგრამ აქ ყველას მოუწოდებ, რომ ეს ინტერესი უნდა გადაიდოს ერთი საინტერესო, ერთი მთავარი ინტერესია და საერთო ახლა დარგის გადარჩენა, რა დარგის? ხელოვნების და კულტურის, რომელიც ვიღაცას გონია, რომ მხოლოდ ტაშპანდურა არა ხო აქ იმ ხელა შრომა ჩადებული, იმ ხელა ენერგია, თუ რომ ტელევიზორში გამზადებულ დავარცხნილ იმას ღებულობთ, რა ქვია, მასალას ეს ხელა შრომა უნდა იყოს. ამასაი კეთილ ყველაზე კარგად იცის, აქამდე რომ მოგიტანო და თქვენ ტელევიზორებში ჩვენი კამერებიდან გადმოვიდეს, უდიდესი შრომა ჭირდება. და არა მარტო იმ ერთი კონკრეტული პერსონის, რომელიც აქ მევზივა, რაგე წინ კამერის უკან შედან ოპერატორები, მემონტაჟები, ტექნიკური სამს, ეს ძალიან დიდი შრომა და ამიტომ ეს უნდა იცოდეს ჩაულებრმა მაყურებელმა. და ეს პეტიცია აღმოჩნდა განხილვის საგანი, უამრავი გუშინ ჩართვა ჰქონდა, ჯგუფი შეიქმნა სპეციალური, გუშინ იყო თუ 3 დღის რაღაც მახსოვს, მიდის ძალიან დიდი განხილვები, ყველა თავისას ამბობს, ყველა თავის გულის სკენას, არის მეორე უნდობლობის დავინახე, განა ჩვენს მიმართ და ერთმანეთს მიმართ, სახელმწიფოს მიმართ უნდობლობის ფაქტორი დავინახე და რა შეგამოიხატება ეს? იცი რა არის? აი მე კი მინდა რომ მოვითხოვო და ჩემ დასაქმებლოს 200-200 ლარიანი 6 თვის განმავლობაში, მაგრამ აი ეს პრობლემა შეეხოთ თუნდაც აი მაგალითად ვის საბავშვო სტუდიების ხელმძღვანელებს, ქორეოგრაფულ ანსამბლებს. სამცხოვრად არსებობენ ასეთი კოლექტივები, რომლებიც გადასახადებს ნაკლებად იხტიან, აღრიცხვიანობას არ აწარმოებენ. უბრალოდ შეიძლება ეს თბილისში კარგად არის დალაგებული და მსხვილ ქალაქებში, მაგრამ რაიონულ ცენტრებში მეგულება ასეთი ხალხი, რომელიც უბრალოდ კარგი მოცეკვავები არიან, შექმნეს ანსამბლები, ქორეოგრაფიას უწევენ და ზდიან ბავშვებს, მაგრამ ბუღალტრული აღრიცხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ცოტა მოიკოჭებს. რა თქმა უნდა, ეს ხალხი შეფერხდა ქეთი, იმიტომ რომ ნუ ყველა ხვდება რამდენსაც მოითხოვ და რამდენ თანხმოსაც აჩვენებ, მომავალ წელს მოგაკითხავენ ჩემო ძვირფასებო და იმ გადასახადებში უკვე არ გადახდილი საშემოსავლო დაგერიცხება ყველაფერი. კი არის, ეს ფორს მაჟორული სიტუაციაში ვარ დღეს ჩვენ, ყველას რა ინტერესებს და რას ნიშნავს ფორს მაჟორი? ამას ნიშნავს სპორტს მაჟორი, აი ამას. და საგანგებო მდგომარეობა და კომენდაცათი ნიშნავს ამას, რაშიც ახლა ჩვენ ვიმყოფებით. არამინ რო არაფერი არ იცის, რა მოხდება. ეს არის ფორს მაჟორული სიტუაცია და სხვაშორის სახელმწიფოს ყველაფრის უფლება აქვს კანონის და კონსტიტუციის ძალით საგანგებო მდგომარეობის დროს. აი მოვიდეს და ახსნის გარეშე, გადაკეტოს გზა, გაგიხსნას სახლი, კერძო სექტორში შემოვიდეს. აქვს ამის, ეს არ იცის ხალხმა. კონსტიტუციის აქვს ამის უფლება, ეს არის საგანგებო მდგომარეობა. ამიტომ აი ეს მსჯელობის საგანია და ეხლა ძალიან ისე ლიტონი სიტყვების საუბარი ვარ გამოგივიდეს, პირდაპირ გეტყვი რას თავაზობთ. ხო, აი ეს არის ანტიკრიზისული გეგმა, მე მგონია რომ არ არის ეს ანტიკრიზისული გეგმა, სოციალური უფრო ის არის, ეს კიდე სხვა საკითხია, მაგრამ ეს სხვა რაღაცას გეუბნები. ანუ როგორც პრემიერმა განაცხადა, ეს არის პანდემიის მოხსნამდე. ანუ ის, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, რომ აი ეს თუნდაც ფესტივალები, ანსამბლების რეპეტიციები, თეატრები, ძალიან ბევრი თეატრი ამბობს, რომ ძალიან დიდი პრობლემები აქვს. იგივე კინოთეატრები, ნუ ეს ისინი, რომელიც სახელმწიფო ბალანსზე არ არიან, აბა რა გააკეთონ, ხო? მაგრამ აი როგორც პრემიერი ამბობს, ჯერ არის პირველი, რომ ჯანმრთელობაზე ვიზრუნოთ, ხოლო შემდეგ უკვე პანდემიის მოხსნის შემდეგ იქნება სხვა
გეგმა, მაგრამ აი რამდენად მიხვალთ თქვენი სფეროს წარმომადგენლები? იქ არის ქირა, აი ელემენტალური რო ვთქვათ, აი საბავშვო თეატრალური სტუდია, რომელმაც უნდა იქირაოს. არის ამ პეტიციაში ეგ ძალიან დიდი პრობლემა. ორი წლის თანხა უნდა გადაიხადოს იგივე საჯარო სკოლასთან, ხო? აი საიდან და მოიტანოს ამ ადამიანებმა ეს თანხა? მე გეტყვი ერთ რაღაცას, ეგ იმდე აი მე და შენ საუბრობთ ქეთი ამას. ახლა სწორად გამიგე, მე და შენ კი არ უნდა საუბრობდეთ, უნდა ვიყოთ ბევრი ხალხი, ვისხდეთ დარბაში და ისინი უნდა საუბრობდეთ და მხოლოდ გულზე მჯიღის დაკვრა არ არის ხალხო ახლა ის პერიოდის ჩვენ საერთოდ არ არის გულზე მჯიღის თუ სიტყვა და საქმეო ამას ქვია ზუსტად რომ ვამბობთ ამას საქმე უნდა მოვაყოლოთ რა ის რომ ჯერჯერობით სახელმწიფო პრიორიტეტი ეგრეთ წოდებული ანტიკრიზისულ გეგმაში არის ტურიზმი რა თქმა უნდა მივესალმები ხელები აგვიწე იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა მხოლოდ ტურიზმზეა თითქოს დამყარებული და აღმოჩნდა რომ ეს არ არის მაინც და მაინც მისაღები ხოლო ტურიზმზე ჩამოკიდება არ შეიძლება ქვეყნის ეკონომიკის უამრავი შიდა რესურსი გვაქვს და ერთ-ერთი საუკეთესო შიდა რესურსი არის ხელოვნება და კულტურა. რამდენადაც გასაკვირეთ არ მაგაკვირდეს შოუ ბიზნესისგან ფულს აკეთებენ სახელმწიფოები და გადასახადებს ღებულობენ და ჩვენ რა დაგვემართა ხო უდიდესი რესურსი გვაქვს ფოლკლორიდან დაწყებული დამთავრებული თეატრით. ავი ხო დამთავრებული კი არა საიდან დაწყებული საიდან დამთავრებული ეგეთი. ხო ჩვენ ესეთი კულტურული რეაქცია. ხო გაუწყვეტელი ჯაჭვი. ვერ გამოყოფ ვერაფერს ინტერესს. ამიტომ აი ეს პრიორიტეტი არ აღმოჩნდა სამწუხაროდ მე მხვდება თვალში ეს ყველაფერი. მიოსალმები რა თქმა უნდა ტურიზმის გახსნას იქნებ ჩვენც აი ამ ხელოვნების მსახურ ადამიანებსაც დაუჯდეთ და მოვიფიქროთ რამე ისეთ როგორ არში არ ვიცი დისტანციით ჩატარებული კონცერტები 2 მეტრიდან და ამას ხო საუბარი უნდა ამას ხო უნდა მარტო შენ გადაწყვიტო იქ ესე არ არის იმის არ იყოს საპარიკმა ხელს რომ დაუწეს ეს ხა იზოლაცია კი არა რეგულაცია დაუწესეს რომ 2 მეტრიან დისტანცია უნდა არსებობდეს პარიკმახერსა და იმ განაერად ხო ეს აბსოლუტურად არასწორად იყო მედიის მიმართ გაგებული იყო არასწორად აი ხო ხედავ ესე იგი კარგად უნდა მიაწოდო რომ არასწორად არ გაიგოს ხო საერთოდ ჩვენს ქვეყანაში ხო ინფორმაციის ვაკუუმია მაგრამ აი კონკრეტულად საზოგადოებისადმი მისაწოდებელი ინფორმაციის იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა გაჩნდა დღესაც ძალიან ბევრი კითხვა გიმერჯერა დახმარებაზე იმას არ უნდა ჩდებოდეს ეს ისა და ახსნა რომ არ უნდა შეგოდეს ეს კითხები მე ასე ვთქვი. თქვენ თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული შეთავაზება, მე მესმის ხა და შენს გესმის და ყოველას ესმის რომ თავრობა არის ფორს მაჟორში და აი ყველაფერზე ვერ იფიქრებს, ხო? კონკრეტული შეთავაზები ქეთი. თუ გაქვთ აი რომ თავრობამ განიხილოს ეს ყველა. კი, სწორი კითხვა, ლეგიტიმური კითხვა. არავის არ ეგონოს დავიწყებთ რომ ხელოვნების რომელიმე მსახური სახელმწიფოს წინამდებ და პირიქით ყველა მსახური ხელოვნებს და ყველა ადამიანს მათი სახელით საუბრობ, იმიტომ რომ ვიცი მათგან იცავს მაქსიმალურად ყველა წეს. ყველა წეს, აი პირბად ხო ხელ პირბად ვერ მომიცილე ხელიდან ისე პირბადიდან დაწყებული თვითიზოლაციით დამთა ყველა წეს. ჩვენ ვემორჩილებით სახელმწიფოს კანონმორჩილი ხალხი ვართ და უნდა დავე როგორ უნდა დავემორჩო ასე გადაწყვიტა სახელმწიფო და სწორიც ქნა სხვათა შორის რომ ჯანმრთელობა დააყენა პირველ პრიორიტეტად. მაგრამ მოდის დრო როცა უკვე წამოცდათ ადამიანებს ხმამაღლა საუბრო მენიცით პანდემია მომკლავს უშიმშილი რა მნიშვნელობა აქვს ეს ინფორმაციებშიც არ არის იმდენად ბევრგან ბევრისგან ისმის ეს ხმაური რომ ეს ხმაური მერე გადაიზრდება ძალიან დიდ ტალღაში და აი ეს რო არ მოხდეს ჩვენი ხელოვნების ვინ ვისელოდება ამ ხელოვნებიდან ვინ თავრობას ელოდება ვინ იმას ელოდება არ ვიცი მაგრამ უნდა შეიქმნას ჯგუფი პირველ ყოვლისა ადამიანების ეს იქნება ალბათ მერის კულტურის სამსახურში, კულტურის სამინისტროსი, უნდა კიდე ბევრი რაღაცები სამინისტრო როა, არ ვიცი საერთოდ მათი პოზიცია, არავინ არ გამოსულა, არავის არაფერი არ ულაპარაკია, არ უთქვამს. უნდა შექმნას ჯგუფი, ხუთკაციანი, რომელიც შეხვდება აი ამ ჩვენს ჯგუფს და ისაუბრებენ და ჩვენსაც მოისმენენ. ჩვენ როგორ წარმოგვიდგენია მაგალითად საზაფხულო ფესტივალების ჩატარება ღია სივრცეებში? ჩემზე კომპეტენტური ამას შეიძლება იყოს სხვა იმ კონკრეტული ფესტივალის ორგანიზატორი. კი, მეც ფესტივალების ორგანიზატორი შეიძლება ვიყო, მაგრამ არის ადამიანი, რომელსაც უფრო უკეთესად და მოусმინოს იმ ადამიანს, მას როგორ წარმოუდგენია, თქვა, ბათუმის ღია საზაფხულო თეატრში ფესტივალის ჩატარება. 4 სკამ გამოტოვებით რო დაიძლეს მაყურებელი, 3 სკამს გამოტპირბადით იმღეროს თუ როგორ იცი, აი ეს ყველაფერი განხილვის საგანია და უნდა განიხილო მაგიდასთან. გვალი იქნება ეს მაგიდა თუ სამკუთხედი არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ უნდა ისაუბრო. როცა ადამიანს ესაუბრები, ხელოვანი ადამიანები იცი როგორია ისინი გისმენენ და თავისასაც გეტყვიან. და ამ საუბარში დაიბადება ერთი კონკრეტული
ხელ ჩასაჭედი მაგალითად ისე როგორც ტურიზმთან უდიდესი სამუშაო ჩაატარეს ხო რეგულაციები აგერ უკვე კონკრეტულ ნიშნები არ რო ჩამოვა თვითმფრინავით ადამიან იმას როგორ უნდა მოექცნენ მე თვითმფრინავში ჭადრაკულა თუ უნდა დასხდნენ ავტობუსში ჭადრაკულა თუ ისე უნდა 15 დღიან გარანტია ანუ ხდები ხო საათში მოხდება ეს არის რაღაცეები აი 100-ია საუბრის შემდეგ უკვე იკვეთება კონკრეტული თემა სიმართლე გითხრა ზაფხულზე კი აღარ საუბრობთ უკვე ამ ადამიანების სახელ საუბრობთ სექტემბრიდან კი დაწყებას რომ სექტემბრიდან ჩადგეს ყველაფერი მწყობში სამწუხაროდ ჩვენ მოგვიწევს ამ სპირტიან ხელსაბანებთან შეგუება სამწუხაროდ საბედნიეროდ ეს ჯერ კიდევ საკითხა ალბათ საბედნიეროდ შენ დეზობარიერების გაკეთება პირბადებით რაღაცა მოგვიწევს და ეს სანამ იმუნიტეტი გაგვიძლიერდება და სანამ რაღაცა მოხდება და ამ გრიპთან ერთად ვიცხოვრებ და შევეჩვევით ერთ დღეში შეიცვალა ხალხო სამყარო, ამიტომ ჩვენც ვეგუებით ამ ცვლილებებს, ხო? თუმცა ვესო, ეს პრობლემები, რომელზეც ახლა საუბრობ, არ წამოსულა პანდემიის შემდეგ მხოლოდ. იყო იქამდე ძალიან ბევრი პრობლემა, ხო? მე მოგვარებელი არც ერთი არ. ცალკე რაღაც იგივე სხვადასხვა კავშირები საუბრობდნენ, მაგრამ აი რა თქმა უნდა, ციანება ვერ ხერხდებოდა და აი პირველი რა კითხვაც გამიჩნდა, როდესაც წავიკითხე ეს ყველაფერი, ამბობ რომ საჭირო არის გაერთიანება ნებოდა აბსოლუტურად გეთანხმები ხო იქ კომპოზიტორები, მხატვრები, ქორეოგრაფიები, მაგრამ ამათ ყველა სხვა აქვს თავიანთი ასოციაციები, კავშირები, აი რა კერძო სტრუქტურები ეს ყველაფერი კი რას იყვიან, ხომ არ გამოიწვია უკვე გაღიზიანება, ანუ გამოდის რომ ისინი არაფერს არაკეთებენ და ახალი რაღაც უნდა შეიქმნას. ასე ვერ ვიტყო და აი მე გეტყვით ახლა მე წავიკითხე ამას წინათ ბატონი უბრალოდ საქართველოს ქორეოგრაფთა კავშირის წერილი წავიკითხე პეტიცია, ასევე წავიკითხე ქორეოგრაფის ეროვნული ცენტრის პეტიცია, წავიკითხე დამოუკიდებელი სექტორის და მხატვრების პეტიცია. ვკითხულობ ამ ყველაფერს, მაგრამ ყველა თავთავის შეხედულებებს აზიარებს. წავიკითხე ასევე სხვა ადამიანების ქორეოგრაფთა გაერთიანების პეტიცია. ყველასთან მეგობრული დამოუკიდებლობა აქვს, იმიტომ რომ მე ჟურნალისტი ვარ და მათი არც ერთი, ასე ვთქვათ, მიმდინარეობს და ჯგუფის წევრად არ მოვიაზრები. ყველა ჩემი მეგობარია და ზოგადად საუბრობთ ერთ თემაზე. უბრალოდ ერთი რუსული იგავისა არ იყოს ადნაჟი ლებედ რაგდაშუკასავით გამოგდის ახლა ჩვენ და აი ეს ლებედ რაგდაშუკობა დღეს ყველაზე წამგებიანია ჩემი თვალთახედვით რა, იმიტომ რომ დარგის გადარჩენაზეა საუბარი აქ და არა ჩვენს ჯგუფებზე და ჩვენს კოლექტივებზე და ჩვენს კონკრეტულ ფესტივალებზე, თუნდაც და აი ამ გაერთიან ამ ერთობისკენ მოუწოდებდით ყველა სამ ჩემ მეგობრებს რომ დავსხდეთ და შეხოთეშორის ყველა მთქვა რომ კი ჩვენ მოვალთ და არ ვიცი ხე ეს ალბათ დიდ პატივად უნდა მიიღო და თავდაბურად ვიტყვი რომ რახან შენ ხარ ბესო შუაში თავში და არ მოვიაზრები მე არავისთან აი მაგიტომ მოვალთ და ვისაუბროთ რა პირადული ელემენტები რა არის ამას ჩადებული ეჭვის თვალით უყურებს ყველაფერს და ყველა მიცის რომ მე კიდე ერთხელ გეუბნები არც ანსამბლის ხელმძღვანელი ვარ არც ქორეოგრაფი ვარ არც ჩემი ანსამბლი ყავს არც ჩემი სტუდია მაგ აფერი არ მაქვს უბრალოდ ეს დარგი მაწუხებს ბოლო 25 წელია და ვემსახურები ამ სფეროს და ამიტომ მოდის ეს ხალხი და კონკრეტული საუბარიც ქონდა ქეთი 11 მაისის შემდეგ და მე აღმოჩნდა რომ 14 მაისს ხნიან რუსთავს და რუსთავიდანაც უამრავმა კოლექტივმა და ადამიანმა ხელოვანმა გამოთქვა რომ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა ბესო მაგ ასე ვთქვათ შეხვედრაზე ყოფნა და ნუ ჩავთვალეთ რომ კაი რუსთავიც რო გაიხსნება 14 მაისის შემდეგ სავარაუდოდ უახლოეს დღეებში დავგეგმოთ ალბათ საკონცერტო დარბაზ არტჰოლის იმაში რა ქვია დარბაში ყველა წესის დაცვით, თავისი ჭადრაკული განლაგებით, თავის ხელის დაბანით და პირბადებით ერთი შეკრება სოციალური დისტანციით, როგორც ქვია და არ ვიცი მე კიდე მადლობა უნდა გადაუხადო მართვის ხელმძღვანელობას ნანა გოდეძიშვილს და ბატონ მას აქვია ანუ რატო იცი უამრავი კოლექტივი ყავთ შეფარებული და რაც ამ ხალხმა გააკეთეს ხო შორს მისაბაძები არიან კი რა გაუქმეს არა იმიტომ რომ ხედავენ ამ სიტუაციას ასე უნდა მოიქცეს სხვა ერთმანეთს უნდა მიბაძონ რაიონებში უამრავი კოლექტივია რომელსაც უწევს ამ ყველაფრის გადახდა და აი თბილისში შედარებით უფრო ცოტა კიდევ არ აქვთ მათ შვებაც აქვთ ნუ იგივე კონცერტის ჩატარების საშუალებაც აი ძალიან უჭირს რაიონებს ხო მე კომენტარებში წავიკითხე ძალიან ბევრი რაიონიდან გწერდა აი ძალიან ბევრი კი უმაგრესი ხალხი და უნიჭიერესი ადამიანები. ანუ ეს იქნება მართლა უპრეცედენტო შემთხვევა, რომ მოხდება რაღაც გაერთიანება. ყოველ შემთხვევაში იმერ დღეს და მე წერდი კიდეც იქ საერთო ჩატში, რომ ჯო არ დაგინახოთ, რომ თქვენი ინტერესების და ხმამ ვიღაცას ვიღაცა რო არ მოგწონთ, ხო? ეს ცოტა მეც არ მომწონს ვიღაცები და მეც არ მომწონ ვარ ძალიან კარგად ისეთ ვიღაცებს, მაგრამ ეს არის დარგის გადარჩენაზე საუბარი, როგორ ვიცოცხლოთ და ვამუშაოთ
სექტემბრიდან, უკვე აი თქვა ივლისი, აგვისტოს თუ გამოვა რაღაც, არ ვიცი, ეს თქვენი სტუდიები, ეს თქვენი ანსამბლები, სკოლები 15 სექტემბრიდან გაიხსნება, სავარაუდოდ თუ 1 სექტემბრიდან არ გახსნეს ამ ნაკლულობის გამო. ისიც საკითხია. ჯერ კიდევ არ არის ამაში. ხო, ამიტომ მე ვთვლი, რომ ის რაც ის რა გამოდის, მე ვამბობდა სიამონებს, რომ ბევრი მისმენს და ბევრი ვისაც უთხარ ჯეჯებ თუ არის არავის არ თქოს. ყველამ უნდა გამოთქვას აზრი, ანუ რა არის ეს ორგანიზებას ვცდილობ ამ ყველაფრის ვირტუალურად გამომდის, გამოდის, მაგრამ აი ხა რამდენად მოვლენი 14 მაისის შემდეგ, როცა ქალაქები გაიხსნება, ხო? მაგრამ ვიცი რომ მოვლენ და შევიკრიბებ, მაგრამ ეს შეკრება არ უნდა დაემსგავსოს შიდა გარჩევების ამ დარგში, როგორ არის აი თეატრალებს რო აქვთ ხოლმე, ხო იცი, ყველამ რო იცის, ხო, თეატრში დასში ვიღაცას ვერ იტანს ისიმ, ამას არ უნდა დაემსგავსოს ეს. და არ გეგონოთ რომ ეს ქართული პრობლემა სოფლიოში ასე ხდება და ვინმეს არ ეგონოს რომ ეს მარტო და არამხოლოდ ამ სფეროში ყველას არის ეს ჭიდაობა, მოდი დავარქვათ ეს თბილისი, თუ ეს ჭიდაობა არის ყველგან, თეატრშიც, ქორეოგრაფიაშიც, ეს ასეა და არ არის ეს ქართული პრობლემა. ჩაულებრივი ამბავი, მაგრამ ამ დარბაზში ეს არ იქნება წარმოჩენილი. ამისთვის მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ, იმიტომ რომ მე მომიწევს და მე წავიყვან ამ სხდომას. და იქ თუ რაღაცა ვიღაც პირადი გარჩევების მას დაიწყებს, ალბათ მოუწევს გარეთ. ესე იგი, თუ სწორად გავიგე, აი ამ შეხვედრაზე შეჯერდება ყველა საკითხი და შემდეგ უკვე აი ეს დავარცხნილი საკითხები მოიწვევთ უკვე მიეწოდება ხელისუფლებას და უკვე მასზეა დამოკიდებული გადმოდგამს თუ არა. მე ვიცი რომ კეთილინება აქვს ამ ხალხს, მე ვიცი რომ აი ქალბატონმა სოფო მერიდან ძალიან კარგი რაღაც მოინდომა, დაიწყეს, მაგრამ მე გააუქმეს, იმიტომ რომ რაღაცა თითქოს რენტაბელური არ აღმოჩნდა, სატელევიზიო კონცერტები რომ მიმდინარეობდა, გახსოვს, ონლაინ კონცერტები და რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, აი თემურ სველაპარკე თათარაშვილს კითხე უბრალოდ და ერთი თეთრიც არ აუღია არც ერთ მომღერას ასეთ ინფორმაციას. მერის Facebook-ზე მიდის კონცერტები. ნუ მე გაჩერდა გასაგები მიზეზების გამო და მე ვიცი რომ ესე იგი მონდომება არის, მაგრამ აქ ეს მონდომება უნდა შეხოს ყველას. უნდობლობა, რომელიც ახასიათებს და რომელსაც მე ბესო აი შენ ჟურნალისტი ხარ და შენ ხო იცი ჩვენ არ ბოდიში ჟარგონის და არ ვევასებით მერიაში. რას ქვია არ ევასებით მერიაში? მერია ჩემიც არის, შენიც არის. შენ არ აქვს მნიშვნელობა, წვანე ხარ, ლურჯი ხარ თუ წითელი ხარ რა. თავრობა ჩვენია ყველასი. კარგია, ცუდია, ამისთვის ჩვენ არ ვრჟელობთ ახლა. ახლა ვართ ამ სიტუაციაში და ახლა უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში. ჩვენ შევთავაზოთ, ჩვენ უთხრათ, რას გააკეთებენ ეს მეორე. არ შემიძლია აი არ კითხო, როდესაც ვუყურებ ხოლმე ეს პეტიცია ვრცელდება, მანიფესტი იწერება. რამდენად გჯერა რომ ჩვენს ქვეყანაში თუნდაც ამ პეტიციამ ძალიან ჩქარა მოაგროვოს ის ხელშეკრულებები, რაც ხელმოწერები, რაც არის საჭირო პეტიციის წარსადგენად, განიხილავს ქვეყანაში, სადაც რეფერენდუმი არ ჩატარებულა უკვე რამდენიმე წელია და თუნდაც ხელმოწერები გახსოვს, რომ ჩვენც ქონა ხელმოწერები რა გაკეთებული აი დიდ პეტიციაზე, სადაც ათასობით ხელმოწერა იყო, შედეგი არ გამოიღო. აი რატომ ფიქრობთ, რომ დაუშვათ აი ესეთი პეტიციები დღეს ჩვენს ქვეყანაში შედეგს გამოიღო? მე გეტყვი ქეთი პირადად მე რატო ფიქრობ? იმიტომ რომ 45 წლის ვარ და რასაც მოვკიდებ ხელს ბოლომდე მივყვები. ამოვთხრი ბოლომდე და გავაკეთებ სრული რესურსით რა. პეტიცია არის ფორმალობა. რაღაც კონკრეტული შემთხვევის რო ფორმალობის დაცვა გიწევს. აბა რო გეტყვის, რა ვიცი, მე ამაგე გამოდიხარ და ტელევიზორში საუბრობ, ეგრე არ არის. ყველაფერს თავის წესი აქვს და ეს ფორმალობა დასაცავია. პეტიცია არის ფორმალობა. თორე პეტიციაზე კი 35 ხელმოწერაა, მაგრამ 100 ოფიციალური. მაგრამ 135 გამოხმაურება და მე. იმ 135 კაცთან 100-მა ვერ გაიგო უბრალოდ სად რა უნდა ჩაწეროს იქ და სად რა უნდა დააცკაპნოს და როგორიებნერ რო იცით ქავტონაი რა აქ დააკლიკეთ. რა ვქნაშვილო მეუბნება. აი გამოსიმა ღირსეულმა პედაგოგმა ვერ გაიგო სიტყვა დაკლიკება რას ნიშნავს და მე ვთხარი კარგით, აი იქ ჩაწერეთ Facebook-ზე თქვენი სახელ და გვარი და თანხმა ხართ ეს. ანუ მიხვდი ხო რაღაც ცენტრული პრობლემებს ვაქსაუბარია. ამაც კარგია რომ ახმაურება ხდება ხოლმე ამ ყველაფრით და ინფორმაცია. თუ ხმა არ მოიღე და თუ არ მიაწვდინე ხმა, იმიტომ ყველა შეშფოთებულია, ყველა აღელვებულია, ყველას თავისი პრობლემები აქვს, ზოგს არ უნდა ხმის ამოღება და ვერ იღებს გასაგები მიზეზების გამო, ვთქვი უკვე სახელმწიფოსთან ურთიერთობის ეშინიათ. ახლა არ არის შიშის დრო რა. სახელმწიფოსთან ურთიერთობის არასოდეს არ შეგეშინდეთ. დარღვევები ყველას ექნება ყოველთვის. სახელმწიფოს აქვს დარღვევები და კერძო სექტორი რა არის, რომ კერძო სექტორს არ ქონეს დარღვევ უბრალოდ. ახლა ხელს შეგვიწყობს უბრალოდ
ვიციერ სახელმწიფო და ჩვენ უნდა შევუწყოთ კიდე ხე. მოგეთეს ვარ საგანგებო მდგომარეობაში და საკმაოდ უჭერს ყველას. ეს ხარ ისეთი სტომარი რომ თანაც უამრავი კითხვის დასმა მინდოდა ნამდვილად, მაგრამ არ მინდა რომ სხვა თემაზე გადავიდეთ, მინდა რომ ეს ძირითადი საკითხი იყოს დღეს გაჟღერებული და ალბათ სხვა ადამიანები რომლებმაც ჯერ არ იციან აუცილებლად შეგეხმიანებიან და იმ შეხვედრაზეც მოვლენ, ძალიან მაინტერესებს და ჩვენი ტელევიზიის კარიერის თქვენთვის ღია თუ რა გადაწყვეტილება იქნება იმ შეხვედრაზე მიღებული და აი რას გააკეთეს მთავრობა, წამოვა გადმოდგას თქვენ შეხვედრ ნავიჯებს თუ არა, მაგრამ გაგაგები ახლა არ შეგეკითხები არც მეგას დაჯილდოებაზე, არც ტელეკომპანიაზე, არც ჟურნალისტურ საქმიანობაზე, მაგრამ არ შემიძლია არ გაგიშვა აქედან ამ კითხვის დასმის გარეშე. ვეტერანი ხარ და აი ამ ანტიკრიზისულმა გეგმის გამოცხადების შემდეგ ძალიან დიდი უკმაყოფილება გამოიწვია ვეტერანებში. მე მესმის რომ ვეტერანები სხვადასხვა ჯგუფებში მოიაზრებიან, ისევე როგორც დევნილები და ჩვენ თამას ხუბო ყავდა წინაზე სტუმრა და მან კარგად ახსნა თუ რატომ არ იყო ცალკე სიტყვა დევნილი შეტანილი ამ ანტიკრიზის გეგმაში, მაგრამ აი ვეტერანების უკმაყოფილებას, რასაც ქვია, არ აქვს საზღვარი. ძალიან ბევრი წერილი მოდის ჩვენთანაც. რას ფიქრობ, უნდა ყოფილიყო თუ არა ის ცალკე ვეტერანებზე რაიმე დახმარება და გამოყოფილი უნდა ყოფილიყო თუ არა ეს ადამიანი? ქეთი, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მაყურებელს ვეტყვი, რომ საუბარია ომის ვეტერანებზე. საუბარია ამ შემთხვევაში აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომის ვეტერანებზე. ჩვენი ორი უახლესი ომი კი დგას ეგ პრობლემა და ვეტერანებს შეუძლიათ ბევრი რამის მოთმენა. იცი რამდენი რამის თმენის საშუალება აქვს, თმას არ იღებს ეს ხალხი. აი დიდხანს არ იტყვის რაღაცას. ბოლომდე, ბოლო კაპიკამდე მიიტანს თავის ჯიბეს და ეცდება რომ არ შეაწუხოს სახელმწიფო. მეომარი ხალხი, ასეთი ხალხი ძალიან ცდილობს რომ სახელმწიფო არ შეაწუხოს, როცა ხედავენ რომ სახელმწიფოს უჭირს, მაგრამ შედავლოცილო სახელმწიფო, შენ ეს ხალხი რომელიც ყავს პირველ ხორცად რო ყავს გაშვებული საზარბაზნე თქობერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ სხვა შეგნებით მივდივართ ომში, ხო? ყველაზე მოსაფრთხილებელი სეგმენტია. მენაცვალე მე ყველას ჟურნალისტსაც, ქორეოგრაფსაც და იმასაც რა ქვია, ნებისმიერ ვისაც ორი ფეხი და ორი ხელი აქვს, ამის თქმა მინდა გესმის და ვისაც ფსიქოლოგიური სტრესი არ აქვს, თქვენ საერთოდ იცით რას ნიშნავს ომის ვეტერანი? ომის ვეტერანზე აქვს საუბარი, რა ფსიქოლოგიის და რა ფიზიკური ნაკლის ადამიანებს აქვს საუბარი. ამიტომ ეს ხალხი რომ უკვე გამოხატავს, რა უნდა ვთქვა, კი ჭირდება დახმარ ბევრამეში, ის კი არა რომ მარტო რაღაც სამედიცინო ის როგორ დაზღვევა და რა, ბევრა მისახედი ხალხია. რა ის თქვენ იცით რომ ის 20 დოლარიანი ისინიც აღარ არის დახმარ, ხო, იცით ხო? იცი, ამ ვფიქრობ რომ შეიძლება ისინი სხვა ფენაში შედიან, მაგრამ მე ვერ გავიგე რომ ამ ფენაში შედიან. აი მე როგორც ერთი ადამიანი ვფიქრობ რომ ეს ვეტერანი ხომ არ არის მარტო ის იბრძოლა ომიდან ჩამოვიდა, ეს არის მაგალითი ჩვენი მომავალი თაობების, ხო? და მე პირადად თვლი რომ უნდა ყოფილიყო. კეთი, მოდი რახან დაიწყე მაკითხვას, ბოდიში ჩაგეკითხი, ჩავსავ შეკითხვას და ჩაგეჭრები და გეტყვიცი რა არის. თვითონ სახელმწიფოს მე პირადად მოდი რა ვიტყვი, პირდა ხარისხიანი პიარის სერიოზულ დეფიციტს ვხედავ სახელმწიფოს მხრიდან. რაში? იმაში, რომ ქართული იდეოლოგიის საერთოდ რეკლამირება არ ხდება. პირიქით იმის მაგივრად რომ მოყიდო მეომარი ხალხი ბიჭებს მიუყვანო გოგოებს სკოლებში, უნივერსიტეტებში, შეახვედრო, მოაყოლო, მებრძოლისული აუწიო, ტელევიზიაში ხშირად გამოიყვანო საბრძოლო ისტორიები, მოაყოლო და დაანახო იმ შენ ახალგაზრდობას, აი შვილო შენ როგორი мама ყავს, როგორი ბიძა ყავს და როგორი მეზობელი ყავს, რომელიც შენ რო დღეს ცოცხალი ხარ, ამის დამსახურება, აი ამ ყველაფერს არაკეთ, ეს არის პიარის ძალიან დიდი სისუსტე და უდიდესი მოკოჭლება ამ სახელმწიფოს თავრობ და ამიტომ კარგი იქნება თუ ამ თემას მიხედავენ, იმიტომ რომ ეროვნული იდეოლოგია ნულს ქვევით არის სამწუხარო დაწეული. ხო, ჩვენმა თაობებმა, მომავალმა თაობებმა უნდა იცოდნენ ჩვენი ისტორია და ქვეყანა უნდა იცნობდეს თავის გმირებს. რა თქმა უნდა, და აქედან რომ გავალთ მე განახებ შენ ჩვენთან არის, ჩვენი ამბების წამყვანი არის ზაზა სოფრომაძე, რომელიც ჩვენი გმირი შმაგი სოფრომაძის შვილია და ზაზას აქვს წიგნი მამა ჩემი გმირია. აფხაზეთის ომის ვეტერანის. კი ბატონო. კერძო გმირის ოფიციალური გმირი შვილია. ესა ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იყავი ჩვენი სტუმარი, იმედია კიდევ გვესტუმრები და უკვე იმ შედეგებზე ვისაუბრებ, რაც დადგება ამ თქვენი შეხვედრისა და სახელმწიფოს მოსმენის შემდეგ. მე გეტყვით რომ ჩვენი
სტუმარი იყო მუსიკალური დაჯილდოების მეგას დამფუძნებელი ტელეკომპანია ვარსკვლავის დირექტორი, კულტურის ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე. თქვენ კი არ გადართო, ძალიან სასიამოვნო საღამო გელოდებათ. ახლა არის გადაცემა სტუმარი, სადაც გიორგი მეგრელიშვილის, იგივე მეგრელას ფილმის პრეზენტაცია შედგება. ჩვენ სახლზე დაგველოდეთ. რეკლამა მალე გაივლის. მადლობა რომ გვეყურეთ. სურვილი მაქვს რომ გადავხაზო. უკეთესი ცხოვრება იყოს და ეკონომიურად ცოტა აყვავდეს საქართველოს. მე აფხაზეთიდან ვარ და არც გამიშვებს, ჩემს სახლში არ მიშვებენ.